გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე უკვე მეორე დღეა პარტიის დასავლეთ საქართველოს რაიონული ორგანიზაციების ხელმძღვანელებს და საკრებულოების წევრებს ხვდება. ბურჯანაძემ ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში არსებული პრობლემები და საკრებულოებში მიმდინარე პროცესები პარტიის წევრებისაგან მოისმინა და განაცხადა, რომ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისი ყველაზე მეტად მოსახლეობას აზარალებს. ბურჯანაძის თქმით, პოლიტიკური კრიზისისაგან ერთადერთი გამოსავალი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებია, რაც პოლიტიკურ სინამდვილეს შეცვლის. დემოკრატიული არჩევნების ჩასატარებლად კი მისი აზრით აუცილებელია გაუმჯობესებული საარჩევნო კანონმდებლობა, რასაც პარტია მუშაობას იწყებს. ყველა ყოფი ადამიანი ლაპარაკობს ერთმნიშვნელოვნად აუცილებლობაზე, რომ გაუმჯობესდეს საარჩევნო გარემო, იმიტომ რომ შეუძლებელია ძველი კანონმდებლობით და ძველი რეალობით კვლავ ჩატარდეს არჩევნები. ამიტომ ჩვენ ძალიან სერიოზულად ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ ქვეყანა გამოვიყვანოთ პოლიტიკური კრიზისიდან, რომ ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები გაუმჯობესებული კანონმდებლობით და ჩვენ აუცილებლად მოვალთ ხელისუფლებაში. ქვეყანასაც საშველი დაადგება, კრიზისი დასრულდება და ქვეყანა განვითარებას დაიწყებს.